ფამულა დაიჯახეს. დაიჯახეს უყუროთ ჩემს. პროკურატურა, სახალხო დამცველი დიმიტრი ლორთქიფანიძე, ახალგაზრდული ასოციაცია. ვინც აწარმოებს კონტროლს ეს დღესდღეობით ისინი მოვიდნენ, ყველა მოვიდნენ. არ გენდობ, ჩამოვალ უარეს ვიზავ. მე მუქლებია. ჩამოვიდნენ. აღარ სტრასბურგი არ მინდა გამომაქვს საქმე. მოვიდნენ ყველა! მოვიდნენ როცა ახალ როცა მოვიდნენ. ორთაჭალის ნომერ მე-12 საღჯალაღსრულების დეპარტამენტის პატიმარი პროტესტის ნიშნად სახურავზე ავიდა. იგი არასამთავრობო ორგანიზაციების, სახალხო დამცველისა და ტელევიზიების მისვლას მოითხოვდა. ადგილზე გამოცხადდა სახანძრო და სამაშველო ბრიგადა, თუმცა იმის შემდეგ, რაც სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები მოვიდნენ, პატიმარი თავისი ნებით ჩამოვიდა. საღჯალასრულების სამინისტრო იმის თაობაზე, თუ როგორ და რატომ აღმოჩნდა პატიმარი ციხის სახურავზე, კომენტარს არ აკეთებს.